წინასაარჩევნოდ ხელისუფლების რიტორიკა კიდევ უფრო მწვავდება იმ ადგილობრივი ორგანიზაციების მისამართით, რომლებიც საპარლამენტო არჩევნებს უნდა დააკვირდნენ. მმართველი გუნდი ახალი კვლევის შედეგებს აქვეყნებს. მონიტორინგის შედეგების საფუძველზე ქართული ოცნება 102 ორგანიზაციიდან უმეტესობას, ანუ 53-ს მიკერძოებულად აცხადებს. არგუმენტად ის პირდაპირი და ირიბი კავშირები სახელდება, რომლებიც კვლევის დროს მითითებული ორგანიზაციების დამფუძნებლებსა თუ სხვა წარმომადგენლებს, სადა კონკრეტულ პოლიტიკურ ძალებს შორის გამოიკვეთა. დასახელდა კონკრეტული მაგალითებიც. ბოლო მონიტორინგის შედეგებიდან გამომდინარე ხელისუფლებას კითხვები აქვს სადამკვირვებლო ორგანიზაციების უცხოელ დონორებთანაც. როგორ უნდა იყოს მმართველი გუნდის მიერ მიკერძოებულად გამოცხადებული ორგანიზაციების საარჩევნო დასკვნებში სანდოობა და ობიექტურობა უზრუნველყოფილი? კვლევას ადრესათა ნაწილის განმარტებები ზოგიერთ შემთხვევაში კი საკმაოდ მწვავე რეაგირება მოჰყვა. ცესკოში რეგისტრირებული 102 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციიდან 53, ანუ ნახევარზე მეტი, 52% ეწევა ქართული ოცნების საწინააღმდეგო საქმიანობას. ქართული ოცნება ოპოზიციური ინტერესების გატარებაში ადანაშაულებს იმ არასამთავრობო ორგანიზაციათა 52%, რომლებმაც 26 ოქტომბრის არჩევნები უნდა შეაფასონ. ბრალდება მმართველი პარტიის მიერ ღია წყაროებზე დაყრდნობით ჩატარებულ მონიტორინგს ეყრდნობა. საჯარო კავშირები პოლიტიკურ სუბიექტებთან, მათი სასარგებლო განცხადებების გაკეთება. ოპოზიციური პარტიებისთვის ფულადი შემოწირულობების გაცემა და პოლიტიკური სუბიექტების წევრობა ის ჩამონათვალია, რომელიც გივი მიქანაძის განცხადებით ქართულმა ოცნებამ კვლევის მეთოდოლოგიად გამოიყენა. დასახელებულ 53 ორგანიზაციას მართველი გუნდი ძირითადად ნაციონალური მოძრაობის მოქმედ თუ ყოფილ წევრებთან კავშირში ადანაშაულებს. დასახელებულ ორგანიზაციებს შორისაა ორგანიზაცია კრიტიკული მოქალაქე, რომლის დირექტორი ნუგზარ ხოზრევანიძე ჯერ კიდევ 2020 წლის არჩევნების შემდეგ ბათუმში აჭარის უმაღლეს საბჭოსთან პლაკატებს აკრავდა შენობაზე წარწერით გაყალბებული არჩევნები. მიქანაძის განცხადებით ხოზრევანიძე, ისევე როგორც მისი რამდენიმე თანაგუნდელი, ან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერია, ან წევრი. კრიტიკული მოქალაქე, ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის, ალტერნატივა NGO და საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ცენტრი რეალურად ერთიანი სქემის შემადგენელი ნაწილია, რისი დადასტურებაცაა შემდეგი გარემოება. ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის სტატუსის მოსაპოვებლად, ამ 4 ორგანიზაციის ამონაწერების მოსამზადებლად, საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს 4-ვე ორგანიზაციის სახელით ერთი და იგივე მინდობილმა პირმა, უშანგი მიქელაძემ მიმართა. უშანგი მიქელაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერია, რასაც 2022 წელს მის მიერ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ 3300 ლარის შემოწირულობაც ადასტურებს. ქართული ოცნების კვლევაში მიკერძოებულ ორგანიზაციად არის დასახელებული ქართული ორდენი, რომლის გამგეობის თავმჯდომარე ზურაბ გრიგალაშვილი ვარშავაში შექმნილ საარჩევნო უბანზე ნაციონალური მოძრაობის მიერ დანიშნული საუბნო საარჩევნო კომისიის წევრია. გარდა ამისა, მიქანაძის განცხადებით ცესკოში დასარეგისტრირებლად ამონაწერის მომზადება საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში 2 სხვადასხვა ორგანიზაციის APM ჯორჯიას და სამოქალაქო ერთობის სახელით მოითხოვა ერთი და იმავე მინდობილმა პირმა, ივანე ბურდულმა, რომელიც 2020 წელს გავრცელებული ფარული ჩანაწერის ფიგურანტია. 4 წლის წინ ინტერნეტში გავრცელებულ ჩანაწერში ის ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ ცესკოს თანამდებობის პირისგან სამსახურის დემარშით დატოვებას ითხოვდა. იგივე პირმა ნაციონალურ მოძრაობას გასულ და მიმდინარე წლებში 11204 ლარი შესწირა. ამ მონაცემებზე დაყრდნობით მოკვლევის ავტორები ამბობენ, რომ დასახელებული ორგანიზაციები არჩევნებს ობიექტურად ვერ შეაფასებენ. მოამბე ამ ბრალდების ადრესატ რამდენიმე პირს დაუკავშირდა. ნაწილი შეკითხვებმა გააღიზიანა და საუბარი არ ისურვა. ნაწილი კი პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობაში პრობლემას ვერ ხედავს და მიუკერძოებელი შეფასებების გაკეთების პირობას იძლევა. მე ნაციონალური მოძრაობის წევრი არ ვარ, არ ყოფილვარ, მაგრამ თანამშრომლობა ნაციონალობასთან და მათ შორის სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენში და პოლიტიკაში და კიდევ რეცესიში რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაცია ერევა. გამორიცხულია, როგორ შეიძლება მიკერძოებული იყო, როცა მაგის რესურსი არ გაჩნია. თუ გამორიცხავენ, რომ მეც ისეთი მოქალაქე ვარ, როგორც ხვიდა, მე შეიძლება როგორც ვიღაცას თანაუგზნობდა, საკვირველია, მე თანაუგზნობ ნაციონალურ მოძრაობას, აღაში და თვითონ თანაუგზნობ ჯობია, რომ მოიძიონ თვითონ მათი არასამთავრობოები
ჩამოწერონ გამოაშკარაონ და ის სტატისტიკა დადონ, რაც აქვთ დღეს მათ. ორგანიზაციის დამკვირვებლები არცერთს ვერ ნახავთ თქვენ საარჩევნო უბანზე, რომელსაც რაიმე საერთოდ პოლიტიკური ან გამოცდილება აქვს, ან კავშირები აქვს. კვლევის მიხედვით პოლიტიკურ პარტიებთან პირდაპირ კავშირი აქვს დარეგისტრირებულთა 36%, ანუ 37 არასამთავრობო ორგანიზაციას, ხოლო 16% ქართული ოცნების საწინააღმდეგო კამპანიას ეწევა. მმართველი პარტია იმ პრეტენზიასაც გამოთქვამს, რომ ეს ორგანიზაციები ქართული ოცნების მიმართ გამოვლენილ საარჩევნო დარღვევებს საკუთარ ანგარიშებში არასახავენ. თავად ოპოზიციიდან კი ქართულ ოცნებას საჯარო მოხელეებზე ზეწოლაში ადანაშაულებენ და არჩევნებში დამარცხებენ. ხებას უწინასწარმეტყველებენ. ქართული ოცნების მხრიდან მცდელობა იმისა, რომ რაღაცნაირად თითი გაიშვიროს ოპოზიციისკენ არჩევნების ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით, როდესაც მთავარი საფრთხე, სწორედ ისინი არიან ამ ქვეყანაში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების, ფიქრობ, რომ კიდევ ერთი სისუსტის ნიშანია. და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა სადამკვირვებლო ორგანიზაცია, ისევე როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, ობიექტურად შეაფასებენ როგორც საარჩევნო პროცესს, ასევე არჩევნების დღეს. ქართული ოცნების მტკიცებით 2015 წლიდან დღემდე არასამთავრობო ორგანიზაციების 27 წარმომადგენელმა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ჯამში 800,000 ლარამდე თანხა შესწირა. რამდენად უკავშირდება ამ თანხების წარმომავლობა უცხოეთიდან მიღებულ გრანტებს? ქართულ ოცნებაში ამ შეკითხვაზე პასუხი დონორი ორგანიზაციებისგან აინტერესებთ. მართველ გუნდში უკვე დიდი ხანია ეჭვებს გამოთქვამენ არასამთავრობო ორგანიზაციების ფულადის სახსრების თუ მათი საქმიანობის შესახებ. საკითხს დღეს პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. გავრცელებული პრაქტიკა სინამდვილეში არის ორგანიზაციები, რომლებიც მიეკუთვნებიან რადიკალურ ოპოზიციას, თუმცა ისინი რეგისტრირდებიან როგორც ეგრეთ წოდებული დამკვირვებელი ორგანიზაციები. თუმცა ამ ორგანიზაციების მიღმა, რომლებზეც იყო საუბარი, რომლებიც არიან პირდაპირ უკვე პარტიულად დაკავშირებული ხო შესაბამის პოლიტიკურ გაერთიანებებთან, ასევე თქვენ იცით, რომ ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციები ეწოდება მაგალითად საერთაშორისო გამჭვირვალობას ან ისვეც და ასე შემდეგ, ხო? მათაც გამოხატული აქვს საკუთარი საარჩევნო მიზანი. სამართლისა და თანასწორობის ცენტრი ის ერთადერთი ორგანიზაცია, რომელსაც ცესკომ რეგისტრაცია მისივე განცხადების საფუძველზე გაუქმა. ამ გადაწყვეტილებას კი წინ უძღოდა ქართული ოცნების ანგარიში, სადაც აღნიშნული ორგანიზაციის ნაციონალურ მოძრაობასთან და ახალთან კავშირებზე იყო საუბარი.